ერთი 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 გოგონა გველოდება აბა აბა გოგონა როგორ მომენატრა იცი ეს გოგონა ხელება ადამიანი რომელსაც შეიძლება ითქვას რომ ქვეყნის ზურგზე არ არსებობს რამ რაც არ გამოსდის და მოდი გადავინაცვლოთ ეს პატარ სახელოსნოში მასთან იმ ჯადოსნურ სახელოსნოში სადაც არაერთი ძალიან ორიგინალური ძალიან საინტერესო გამორჩეული ნივთი უკვე შეგვიქმნია მასთან ერთად და მის შემოერთებას ჩვენ სტუდიაში ასე ქვია ერთი ჯანინი ყველა ოჯახში წავედით ჯანინისკენ გელოდით წავედით და როგორ მომენატრეთ დილა მშვიდობის ძალიან მომენატრე. მეც 2024-ში პირველად ვხვდებით ერთმანეთს და მინდა კლავაც გისურვოთ საუკეთესო წელი. ეს რა თასმები მოგიტანიაო? თასმები, ქილები, მოკლედ სახალხო სამზადისი მოვიტოვეთ უკან და რაღაცა კარგი და ლამაზი გველოდება თუ ნიფთებს გადავა. მეც ასე მგონია, მეც ასე ვფიქრობ. დავუბრუნდეთ ჩვეულ ფორმას ახალი იდეა გვექნება ოჯახში. ვეცდები მაქსიმალურად ხილები მოვიტანე, რომელსაც მივცემთ სანთლის მოსათავსებელ შანდლის ფორმას, ასე რომ ვთქვა, თუმცა სანამ სანთელს მოვათავსებთ, უნდა გავპრანჭოთ. რისთვისაც თან მაქვს მაკრამეს ძაფი, თუმცა ნებისმიერ ძაფი შეიძლება გამოიყენოთ. გავპრანჭოთ. ქილები. ქილები. ზაფია ეს? ეს არის მაკრამეს ზაფი, შეგვიძლია კანა. მაკრამეს ზაფი თუ აშ, შენ როგორ გაქვს? მაკრამეს არ უნდა კონდეს? მაკრამეს უნდა კონდეს, მაგრამ ვითხოვე. ესე იგი, ნახეთ რას ვაკეთებ. ან დავჭერი დაახლოებით 1 მეტრის სიგრძეზე ეს ზაფები და რამდენ დაახლოებით 12 ცალი დამჭერდება. მოდი დიდი ქილა გამოფორმოთ ხო დღეს. ესეთი ქილა თან ყველას აქვს მეგობრები სახლში და კომპოტები ხო გავხსენით ამ სახალხოთ, ასე რომ აცი შეგვიძლია. კომპოტები და აი ეს ზომაში განსაკუთრებით კიტრის მწნილი არის ხოლმე ჩალაგებული. კი. ან ეს ზაფხულის ყველს რომ ეძახია და აი ეს. კი, ზუსტად. უბრალოდ კვანძებს გავუკეთებთ რომ რამდენიმე ცალი მოვათავსოთ. მოდი თაკო აი ესე დამიჭირე, სალში აქედან დამიჭირე. ახლა მე დამტოვეს უფუნციოდ. ახლა ახლა ვეზურა, ახლა შეყოვილი დაკავა. ამი წამოგედგო, წამოგეღო და გავპენტავდი. თავარია, არ გაინასკოს თორე თუ მოგიწი ამის გამში პენტე მატყლი ზურა. მეგონი გეყოთ წამოგეღო. დაახლოებით 8 ცალი თოკი უნდა ჩამოვკიდოთ. ძალიან მარტივად. აა ვიცი, აი განასკვის პრინციპს ვერასდროს ვერ ვიფიქრე. აი ჩაოლებრივი ნასკვი შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ აი ნახე, ანუ გადავაგდეთ და აი ამ წრეში გავატარეთ ორივე. ეს მე უკვე გაკეთებულიც მოვიტანე, ამაში დრო რო არ დავხარჯოთ. აი აქ მაქვს გაკეთებული კი არ მოიტანე, მე გავაკეთე და ნუ ამბობ ეხა მაგას. აი ასე მთლიანად უნდა შემოვაცვათ ქილას, ნახე. მაჩვენე ზურია ეს. აი აქ ეს არის გადაბმის ადგილი, აქ გავხსნით. ეს გონია რომ არა, არა, ამაზე იქნება, ასევე ყვავილის ქოთრებსაც თუ კი გავუკეთებთ არა? აი ნახე, კი ნამდვილად მოხდება. ხედავთ ახლა ორ წამში როგორ გარდაიქმნება. აი აქ გაფიქსირდება ახლა. აი ასე. ხელზეც რომ შემოვიგდოთ, არ არის. სხვათაშორის ამ მეთოდით გოგოებო კეთდება გადასაცმელი, ასე რომ ვთქვათ, აი მასკებით კეთდება. კი ზურა. ნახე, გაკეთდა მთლიანად ეს ხომ თანაბარ დისტანცია გვაქვს თანაბარი და ახლა ვაგრძელებთ ისევ კვანძების გაკეთებას ძალიან მარტივად. ზოგადად მაკრამეს ძალიან ბევრი მე ესიც მომწონს უკვე. ხო, ქსოვა აქვს, მაგრამ მე ახლა გაჩვენებთ ყველაზე მარტივს. მოდი, აქეთ ამ ხარეს გავაკეთებ, რომ მაყურებელმაც დაინახოს ერთმანეთში. აი, ხომ გვაქვს ეს ორი ცალი მაგალითად. თითო-თითოს ვიღებთ ორივესგან. ჩანს კარგად. და აი აქ ვაკეთებთ ნასკს. და მთავარია რომ აქ ვეცადოთ ზომა. ყველა ნასკი იყოს თანაბარი. ნინ, ასე ვაკეთებ. აუ, მე უკვე შემდეგ ამას. შემდეგი მაგას ვაკეთებთ. კი. მაგრამ შეგვიძლია ერთი შეკეთება მეორე მხრიდან მიიღებთ და ნასკავთ. აი ახლა ორს რომ გავაკეთებ, უკვე კარგად დაინახავთ როგორი გამოდის. ნინ, ეს ასე ჩაოლობდივათ? აბა. ნახე საღმე, აი ორივე ერთად აიღე. აჰა. და აი ასე გამოვატარე. აა, ესე იგი ორივე. ცოტა უნდა წავა. არ გააფუჭო ახლა იცო. ჯერჯერობით მარტივია. ის მართლაც მარტივია. მოდი ჩვენც მინდა. დავეხმაროთ. თავარია ზუსტად გადავანაწილოთ ახლა რომ მე ეს აიღე შენ. ზურა, აი ეს და ეს.
ახლა უნდა გადანაწილდეს თან აი ეს რაკვეთი და აი ზომა რო იყოს დაახლოებით ასეთი ნახეთ თანაბალი სიმძარე კი კი იდეალური ეს ალბათ კი ყოჩა როგორ მიყვარს ხო ჯერ მე ვაკეთებ კაი ო ხელს მიშლის თაკო კარგი ესთან როგორი სახალისოა სახალისოა მარტივია და სწრაფად გასაკეთებელი ძალიან ვიხალისე ძალიან შემდეგ იგივეს ვაკეთებ ნახე აა და მერე კარგი რა ნახე როგორი როგორ კეთდება ეხლა მივხვდი არა ისე უნდა ვაღიარო დამალე ხო საქართველოს სხვა სხვა რეგიონში ხო მოგზაურობ გაციე ეს კი ამა ფაცას განსაკუთრებით მოიარე ესე იგი სადაც კი ადგილობრივი მეწარმეები ნახე ყველა არის შენი გამომწერი შენი მაყურებელი გულშემატკივარი და ის ნამუშევრები რომელიც ნახე ძირითადად ძალიან ბევრმა მითხრა რომ ფოს ვადევნებ და ძალიან ბევრ რამას სწავლობთ ნინისგან და ისე გამიხარდა. ისე მესიამონე, იმიტომ რომ ეს გოგო ჩემი ოჯახის წევრია, შესაძლოა ჩემი სიამაყეა და აი არ ვიცი ნინი აღფრთოვანებული ვარ, იმიტომ რომ მართლა არაერთ წერტილში და ქალაქში გადავნებენ თვალს და აი ესე. ეს ფაქტი განსაკუთრებით მახარებს მერისგან ამბებს. ადამიანს ეხმარება. ჩემთვის ესე წავა ხო? კი. ანუ შეგვიძლია ბოლომდე დავფარო, თქო მარტივია. ეს და ქუჩაი ეს. როდის შენ თუ გაიცი რა არის, აი. აა შეიძლება წყვილში არიყო. და ერთ არის. არის ეს უნდა გავაკეთოთ. შენ ეს არ გამოგრჩებოდა, უბრალოდ თქვენ ძალიან მინდოდ წელავთ და მე აი მოდი მოგიტრიალე ფეზურა თუ გინდა ამხარეს. ვინაცი? აბრაზებენ. მაბრაზებენ ხალხო. დავსვარცხოთ. სწორად აკეთე. გააკეთე მანდაც. ანუ შეგვიძლია ბოლომდე იგივე სტილით გავაგრძელოთ. მე ვფიქრობ, რომ ბოლოს, ანუ ბოლომდე არ დავფარავ კანდები. მოდი ესე გავაკეთოთ და მეორე კილო გავაკეთოთ თუ არის რამე სხვა. ნახე როგორ ფიქრობ. ახლა აი ეს ხო გააკეთე და უკვე ნახევარი დაიფარა. ახლა ამ თოკებს ცხელი სილიკონით დავაფიქსირებ ქვედა მხარეს, რომ ჩამოიჭიმოს. აი ასეთი ვიზუალი რომ მივიღოთ. ძალიან ლამაზია მართლა. ასევე ზედა მხარეს. ორივე ვერსია მომეწონებოდა ნამდვილად ეს. კი, ანუ შეიძლება ბოლომდე დაიფაროს, გარდა ამისა, საკმაოდ ბევრი სტილით შეიძლება გაკეთდეს მაკრამეს კვანძები. ძალიან ლამაზია ეს ყველაზე მარტივი ვარიანტია. საგალანტერო მაღაზიებში სადაც ძაფები და ბისერები იყიდება, ყველგან არის მსგავსი ძაფი. ასევე ფასი. არა, დაახლოებით საკმაოდ დიდი გორგალია, სადღაც 6 ლარ ამდე ღირს მაქსიმუმ. და საკმარისი ამდა ხო? კი, რა, ეს ალბათ მეტისთვისაც. კი, სადღაც უნდა. აი პატარა პრაქტიკა. მინ, შემდგომ ამას ხო არ ვუკეთებ რა იმას? სალომე, აუცილებლად, აუცილებლად. ეს სალომე საურევია. აბა, ეს რა არის? მე ჩავეტევი შიგნით. არა, უშავს ამას გავასწორებ ახლავე და აქ მაქვს კიდევ საკიდები. და დაიჭერთ ინტერნეტს იახლებს მოგუყვები. ვინ თუ არა? ჯანინ შეუძლია ვის თუ არა? ჯანინ შეუძლია დილის 8 საათზე აი ესე ხან მატყლი გაჩეჩინოს ხან მაკრინებით ბადეები გაქსოვინოს მაგრამ ეს ყველაფერი არის მართლაც რო სასიამოვნო და თან გამოსადეგი ძალიან ბევრი ადამიანია ეს ხო მარტივად გამოგვდის მაგრამ ეს ყველაფერი არის მნიშვნელობა რას ვაკეთე კი კი დაგჭირდება ჯერ არ გაგიმხარ მეორე ბლოკში გავაგრძელოთ და ვაჩვენოთ უკვე აი ეს დეტალები რისთვის გქოქს აი ჩვენ კარგი ახლა შენს რაღაც ისეთი არის სიურპრიზები მაქვს მშვიდობისა აი დაგიბრუნდით ეთერში და დაგიბრუნდით ნახე თქვენს დასწრებით ხალხო როგორ დავიწყეთ და როგორ ვაგრძელებ? აი ეს კიდე ყველაფერი წინ არის. ეს შეეულებრივი ქილა, რომელშიც შესაძლებელია რომ კიტრის წნილი ყოფილიყო დავსებული ასხმანების მიერ რა. უკაცრავად. კომპოტი და ასე შემდეგ, რომელიც ყველას გვაქვს მე მგონი სახლში, ჯანინმა თავისი ჯადოსნური ხელებით, ჯადოსნური იდეით და რაც მთავარია ნიჭიერებით გადააქცია ესეთ არაჩვეულებრივ. და ბიუჯეტურად. კი ბატონო, ბიუჯეტურად ეს ყველაზე. ჯერ დასრულებული არ გვაქვს, მაინც მაყურებელს ვეტყვი, როგორ დავაფიქსირე ქვედა ნაწილზე, ანუ მოვჭერი და ცხელი სილიკონით აი შუა გულამდე მივიყვანე და დავამაგრე. დავამაგრე. რა ყოჩაკი გოგო. ასევე ზევიდან ცხელი სილიკონით დახმარებით დავფარე ზედა ნაწილი ისე თოკის მეშვეობით და ახლა გავაკეთე ასეთი ნაწნავი იგივე ძაფით გავუკეთე არ ვიცი ამებს რა ქვია მაგრამ სამაგრები დაბოლოებები და რომელიც მეშვეობით ახლა ასე დავამაგრებ ამას ხო
შეიძლება და სახელურს გაუკეთებ. სახელურს გაუკეთებ. Ну, я сейчас маленько упро. Галамазებს კიდევ უფრო მეტად. ხო. ესე სრულყოფილ დასრულებულ ელფერს შეესწრებს. აუ, ძალიან ლამაზია. როგორი ორიგინალური. აი, ესე სახელური ეგნება. მოდი აბსოლუტებზე. არ ვიცი რამდენად გაუწევს სიმართლე. ძალიანა გამაფრთხილა, რომ არაციო, იმიტომ რომ არა, იცი, არა, ეს დეკორატიულია, რატომ უნდა ავწიოთ? თუ დაუშვათ, ძლიერი იქნება სამაგრების ბოლოები, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ავწიოთ კიდევაც. აა, ნახე, ეს ახლა მე დავამაგრე ცხელი სილიკონით, ჯერ არა ის იმდენად ყარი, რომ გაუძლოს, თორე როგორც კი ეს კარგად გაშრება, ეს თმები არის იმის თვითონ სილიკონის რომ ვამაგრებ. კი ბატონო. ყოვებს პატარა ყოზა ისინია მოსაშორებელი. როგორც კი გაშრება კარგად, ეს უკვე შეგვიძლია ავწიოთ კიდეც. ზაფხულის საღამოებს, ვერანდებს როგორ მოუხდება? ახლა სათელიც მოვათავსოთ. თქვენ შავი ფორმა შეგვიძლია ორივე ხომარბობოთ. თან ალბათ უმჯობესია ჯანი რომ ქილა დიდი იყოს, ხო, ფართობის თვალსაზრისით რომ არ გაახუროს ძალიან და შემდეგ არ გაგვიტეხოს, ხო? კი, ასე ჯობია, ან შეიძლება იცი არც გატეხავს ეს სანთები ყოველთვის შიგნით იწვის. აქედან გამომდინარე საშიშიც არ არის. ხო, ასე ტიპის სანთები პრინციპში შიგნით ჩადის. შეგვიძლია ფორმის შავფერი აქვს, ხო? ან შეგვიძლია მოვათავსო და მერე დავაკეთოთ. აა, ესე კი. აუ, რა ლამაზია. კი, თეთრი, უბრალოდ ამაზირია ქანა, სწორი ვერ მერე. ლამაზია, ხალხო, ნახეთ. ქილა გამოგვია. აუ, ძალიან კარგი. ფოთაშორის, ანუ ასეთი მოწნული სანათები ბევრი იყიდება კიდეც. არც თუ ისე ბიუჯეტი უნდა. და ძალიან ძვირი ეს ყველა ვიცი. ჩვენი ხელით დავამზადოთ აწი. საკმაოდ მარტივად. ვისაც არ გინახავთ მეგობრებო, აი ამ შეკვრის ტექნიკა, ასევე აღნიშნულ თოკზეც ვისაუბრეთ ჩვენ პირველ ჩართვაში და აუცილებლად ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დილომშვიდობისა საქართველოს გვერდზე დაიდება და შეგიძლიათ ერთიანად უყუროთ თუ როგორ ვამზადებდით ამ ყველას. ძალიან სივრცისთვის გაზაფხულისკენ დავიწყებთ აი ამ დღეს განხორციელებას. ჯანი, გულწრფელად გეტყვი რა, ანუ მართლა ფიქრობ ხოლმე რომ ყოველ შემდეგ ჯერზე რა უნდა შემოგთავაზო ისეთი, რითაც გაგვაკვირვებ და მართლა ყოველთვის ახერხებ ჩვენ გაოცებას. ჩვენს გაოცებასაც. ყველაზე მეტად ეგ მიხარია. გამოხმაურება შესაბამისი არის ხოლმე მე, როგორც ჩვენს გვერდზე, ასევე როგორც მაყურებლისგან, ასევე შენ სოციალურ ქსელშიც და ყველგან აბსოლუტურად და ძალიან დიდი მადლობა შენ ჯანინის სახელოსნოს იმისთვის რომ მართლაც გვიჯადოსნურებს ყოველ დღეს. მადლობა თქვენ რომ ყოველთვის ასე თბილად და განსაკუთრებით იმსახურებით. კარგი სიტყვებით იმსახურებით. ნამდვილად გულწრფელია ყოველ შენ შეხვედრაზე რაღაც ახალს სწავლობთ ჩვენს. მადლობა. მეგობრებო, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ.